უგესალმებით. უგესალმები ჩვენს მოსახლეობას. ფორმატის გათვალისწინებით შევეცდები მაქსიმალურად მოკლედ შევეხო ძირითად საკითხებს და დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომში კითხვა-პასუხის რეჟიმი მოგცემს სხვა უფრო დეტალური და მნიშვნელოვანი საკითხების განხილვის შესაძლებლობას. დავიწყებ იმითი, რომ 2023 წელი საბიუჯეტო ასიგნების კუთხით გადაჭარბებით იქნა შესრულებული, 100%-ზე მეტი შეადგინა, 3.928 მილიონი, როდესაც გეგმა იყო 3.351, და წლევანდელი 3.400 მილიონი არის ისტორიული მაქსიმუმი. Თუმცა შარშანდელი პროგრესიდან გამომდინარე და წლევანდელი მიმდინარეობიდან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების დასრულება და შემდგომი განვითარება არის გათვალისწინებული. ბუნებრივია, მაგისტრალური გზები ჩვენი მთავარი პრიორიტეტია იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც შარშან დასრულდა, ასევე წელს კიდევ უფრო მეტის დასრულება არის გათვალისწინებული. ჯამურად მაგისტრალური გზების მიმართულებით 37 კილომეტრი გზის გახსნა მოხდა შარშან, მათ შორის, რა თქმა უნდა, რიკოთის 27 კილომეტრიანი მონაკვეთი, ისევე როგორც კახეთის მაგისტრალის მიმართულებით 4 კილომეტრიანი მონაკვეთი და უკვე მომდევნო წელს 2024-ში შესაბამისად რიკოთის დასრულება არის გათვალისწინებული, ისევე როგორც მიმდინარე 31 კილომეტრიანი მონაკვეთი კახეთის მაგისტრალის მიმართულებით და ასევე 16 კილომეტრიანი მონაკვეთი, 16.6 კილომეტრიანი მონაკვეთი ბაკურციხე-წნორის მიმართულებით და მთლიანობაში 90 კილომეტრი მაგისტრალის გახსნა არის დაგეგმილი უკვე წელს. რაც თავის მხრივ ბუნებრივია, მნიშვნელოვან ეფექტს მოგცემს როგორც აღმოსავლეთ-დასავლეთი მიმართულებით, ასევე კახეთის მაგისტრალის მიმართულებით და თავის მხრივ უკვე თბილისიდან ბათუმამდე 3-3.5 საათში იქნება გადაადგილება შესაძლებელი და კახეთის მიმართულებით ამ დასრულებულ მონაკვეთების ფარგლებში თითქმის განახევრდება გადაადგილების დრო და ბუნებრივია, ეს ყველაფერი არის საგზაო უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტის დაცვით. მაგალითებით გრძელდება ქვეშეთი კობის უმნიშვნელოვანესი პროექტი, სადაც მოგეხსენებათ, რომ 9 კილომეტრიანი 15 მეტრის დიამეტრის გვირაბის გაყვანა არის გათვალისწინებული, მაღალი ტემპით მიმდინარეობს და წელს აღნიშნული გვირაბის გაჭრა მოხდება, ისევე როგორც მისი საევაკუაციო გვირაბის, ასევე 9 კილომეტრიანის და უკვე 2024-25 წლებში მოხდება როგორც მისასვლელი გზის კომპონენტის, ასევე შესაბამისად გვირაბების დასრულება. ასევე წელს გატარდება მოსამზადებელი სამუშაოები იმისთვის, რომ უკვე გაისად შევძლოთ რუსთავის წითელი ხიდი ალგეთის ადახლოს მონაკვეთის განხორციელება. გაგრძელდება და დასრულდება არაერთი შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საავტომობილო გზის მშენებლობა, რეაბილიტაციის სამუშაოები, მათ შორის, რა თქმა უნდა, ხულოზარმის გზაზე, სადაც შარშან 17 კილომეტრიანი მონაკვეთი იქნა დასრულებული. წელს, მიუხედავად ხელშეკრულების შეწყვეტისა, ჩვენ გვაქვს ის კონკრეტული გეგმა, რომლის ფარგლებშიც უკვე დანარჩენი მონაკვეთებიც იქნება 2024 წელს დასრულებული. გაგრძელდება ხარაგაული ფონა-ჩუმათელეთის 50 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია, სადაც 25 კილომეტრი უკვე დასრულებული არის, ხოლო წელს დაიწყო და გაგრძელდება მეორე 25 კილომეტრიან მონაკვეთზე. იმდაგვარად, რომ უკვე გეგმის შესაბამისად აღნიშნული გზა სრულად იქნას რეაბილიტირებული. მოგეხსენებათ, დასრულებულია და ავტოტრანსპორტის მოძრაობა ხორციელდება 13.5 კილომეტრიან მონაკვეთზე, 17 კილომეტრიანი თბილისი-რუსთავის დამაკავშირებელი გზის და როგორც მინისტრის საათზე გითხარით, 3.5 კილომეტრიანი მონაკვეთის ამ პროექტის დაწყება წელს არის გათვალისწინებული. გაგრძელდება და 2024 წლიდან ეტაპობრივად დასრულდება სამუშაოები ბაღდათი-აბასთუმნის დამაკავშირებელ გზაზე, სადაც 26 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე დასრულებული არის. ასევე 2024 წელს დასრულდება გომბორის 33 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია და დაიწყება ომალოს მიმართულებით მიმდინარე პროექტების ეტაპობრივი დასრულება, ასევე 2024 წლიდან.
2024 წელს გათვალისწინებული არის 400 კილომეტრზე მეტი გზის რეაბილიტაცია. Ეხლა მინდა გადავიდე წყალმომარაგებასთან მიმართებაში, რომელიც ასევე არის ჩვენი მაღალი პრიორიტეტი და შესაბამისად მიმდინარეობს პროექტები 2024 წელს 100 მდებარეობაში გაგრძელდება პროექტები და აქედან 30 მდებარეობაში გათვალისწინებულია მათი დასრულება. Realurat 2022-23 წელს ჯამურად ლევანდელი გეგმის გათვალისწინებით უკვე დაახლოებით 365000 ადამიანს გაუმჯობესება წყალმომარაგება და 24 საათიანი წყალმომარაგება იქნება. 20 ქალაქში მიმდინარეობს წყალმომარაგების პროექტები, იმდაგვარად, რომ 2025 წლის ბოლოს ყველა ქალაქი იქნება უზრუნველყოფილი 24 საათიანი წყალმომარაგებით. Da, amastanave, ratkonda, grzel deba, zogadat, schwam deba reubepsi, proiecte bizgan horceleba, imdagwarat, rom, ukwe, gegmișe sabamisa, durieta sozdat listuis, telikwekana, da paruliko, standardișe sabamisi, almumaragebit. Sagan manatlubu infrastructuri zgan vitareba, se vom nișnolovani, mimartuleba, romulsat, chuen vahorci elept. 2023 წელს დაიწყო ქვეყნის სხვა მთელი ქვეყნის მასშტაბით რეალურად საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც უკვე 226 ბაღის ხელშეკრულება გაფორმებულია და სხვადასხვა დონის პროგრესი არის, მათ შორის სამუშაოებიც არის დაწყებული. მთლიანობაში პროგრამა 885 ბაღზე მეტის მშენებლობა რეაბილიტაციას ითვალისწინებს, რომლისთვისაც საორიენტაციოდ 1,3 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული, რომელიც ბუნებრივია ეტაპობრივად განხორციელდება. Ამავე მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია სასკოლო ინფრასტრუქტურა, სადაც წამყვანი, რა თქმა უნდა, არის განათლების სამინისტრო, თუმცა ჩვენც მნიშვნელოვნად, ასე ვთქვა, ჩართული ვართ. 71 სკოლიდან უკვე დასრულებული 142 სკოლის მშენებლობა და რეაბილიტაცია და დანარჩენი სკოლები უკვე წელს და გაისად არის გათვალისწინებული, რომ დასრულდეს. მნიშვნელოვანია ის, რომ 37 ახალი დამატებით, ამ 171-ის დამატებით სკოლის მშენებლობა და რეაბილიტაცია დავიწყეთ, სადაც 13 სკოლაზე უკვე სამუშაოებია დაწყებული და 18 სკოლაზე სატენდერო პროცედურებზე და ეს პროცესი გრძელდება შესაბამისად. Da, ამასთანავე, რა თქმა უნდა, არის კიდე ერთი პროგრამა, რომლის ფარგლებშიც მზადდება შესაბამისი სკოლები, ისევე როგორც საპროექტო, საკონსულტაციო და სხვა ტიპის შესყიდვები მიმდინარეობს იმისათვის, რომ კიდე დამატებითი რაოდენობის სკოლების მშენებლობა და რეაბილიტაცია განხორციელდეს. Სპორტული ინფრასტრუქტურა ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ვახორციელებთ. ამ მიმართულებით ქუთაისში ოლიმპიური აუზი უკვე დასრულებულია და წარმატებით ფუნქციონირებს. დასრულების ეტაპზეა რუსთავის სპორტული კომპლექსი, სრულდება მარნეული საფეხბურთო სტადიონი, ასევე მაღალი ტემპით ხორციელდება ახალციხესა და ზუგდიდში სპორტკომპლექსების მშენებლობა, ისევე როგორც წნორში, ბოლნიში, არხილოსკალოში, და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი არის აღნიშნული განვითარებები, ისევე როგორც გასულ წელს 11 უმაღლესი კატეგორიის, UEFA-ს კატეგორიის სტადიონების მშენებლობამ და რეაბილიტაციამ მოგცა შესაძლებლობა, რომ ღირსეულად გვემასპინძლა 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატისთვის. Და ამ მიმართულებით ლევანდელი წელიც ასევე ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქედან, რომ რეალურად ჩვენ დავიწყეთ უკვე 2025 წლის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიადისთვის შესაბამისი ყინულის მოედნის მშენებლობა თბილისში, ისე როგორც ბიატლონის და კროსკანტრის ინფრასტრუქტურის მშენებლობა უკვე ბაკურიანში. Урбанული განახლება და ის პროგრამები და პროექტები, რასაც ვახორციელებ, ძალიან მნიშვნელოვანი განახლებული რეგიონების პროგრამა, რომელმაც 63 მუნიციპალიტეტში დაასრულა პირველი ეტაპის სამუშაოები, გრძელდება ზოგიერთ მდებარეობაში უკვე მეორე ფაზის სამუშაოები, რომლებიც
გათვალისწინებულია არის რომ წელძასრულდეს მანამდე კი ასამდე პარკის და სკვერის რეკრეაციული ინფრასტრუქტურის 40 ჰექტარზე ახლობით რეკრეაციის 720-ზე მეტი შენობის ახალი ბულვარის ქობულეთში მშენებლობა და მრავალი სხვა მნიშვნელოვანი განახლებები განხორციელდა და ბუნებრივია ამ წარმატებული პროგრამის კვალდაკვალ ჩვენ 2023 წელს ასევე დავიწყეთ ქალაქებისა და კურორტების განვითარების პროგრამა, სადაც პირველ ეტაპზე გათვალისწინებული არის 10 მდებარეობაში პროექტების განხორციელება, რომლისთვისაც 1 მილიარდი ლარი არის დაახლოებით 5 წლიანი არის ეტაპობრივად მოხდება ბუნებრივია მოცულობიდან გამომდინარე აღნიშნული პროექტების განხორციელება ბორჯომში, ქუთაისში, წყალტუბოში, თელავში, ბათუმში, მესტიაში, მცხეთაში, ზუგდიდში და ყაზბეგში. Ასევე გრძელდება აზიის განვითარების ბანკთან, ისევე როგორც მსოფლიო ბანკთან ერთად, ურბანული განახლების ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რომელთა დასრულება ასევე 2024 წელს არის გათვალისწინებული. 2023 წელს მიმდინარეობდა და ბუნებრივია 2024 წელსაც გაგრძელდება არასახიფათო ნარჩენების მართვის მიმართულებით ახალი რეგიონული ცენტრების მშენებლობა. მნიშვნელოვანია ის, რომ აღნიშნული რეგიონ მართვის ცენტრები აღჭურვილი იქნება ყველაზე თანამედროვე რევერსული უკუოსმოსის წმენდის სისტემით, რომელიც გარემოს ზემოქმედების თვალსაზრისით არის ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგია და სწორედ ასეთი ტექნოლოგიით იქნება, როგორც მიმდინარე ორი, ასევე დაგეგმილი ოთხი ცენტრის მშენებლობა, რომლის კვალდაკვალ უკვე 54 ძველი ტიპის, ასე ვთქვათ, ნაგავსაყრელი იქნება დახურული. დღეს მდგომარეობით 25 უკვე დახურულია. ბუნებრივია შესაბამისი ახალი ინფრასტრუქტურის შექმნა მოგცა ამის შესაძლებლობა, თუმცა რა თქმა უნდა პროცესი კიდევ უფრო ინტენსიურად გაგრძელდება უკვე ახალი ნარჩენების მართვის თანამედროვე უკვე ცენტრების, რეგიონული ცენტრების მშენებლობის კვალდაკვალ. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მიმართულება, რასაც დეცენტრალიზაციის სტრატეგია ჰქვია და მოგეხსენებათ 2025 წლების სტრატეგიის განხორციელება ჩვენს დეკლარირებულ პრიორიტეტს წარმოადგენს. ამ მიმართულებით ნამდვილად გასული სამოქმედო გეგმების, ისე როგორც მიმდინარე სამოქმედო გეგმის ფარგლებში მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები გვაქვს და ნამდვილად ზოგიერთი მათგანი შეიძლება ჩამოვთვალოთ კიდევაც. კერძოდ ეს არის ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტში დანერგილი ინფორმაციული ნაკადების მართვის ერთიანი ელექტრონული სისტემა, რომელიც 18 მოდულისგან შედგება და რეალურად უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით შესაძლებელი არის სწორედ ელექტრონული ფორმით სხვადასხვა სერვისის, 18 სერვისის მიღება. ეს არის სოციალური ჯანდაცვის პროგრამები, ინტერაქტიული რუკა, ეს არის ავტოსადგომების სისტემა, ეს არის ონლაინ განცხადებები, ნარჩენების მართვა და სუფთავება და მრავალი სხვა ელექტრონული კანცელარია და ასე შემდეგ. ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია გაძლიერების მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანია დაგეგმის უზრუნველსაყოფად დამტკიცებული განვითარების დაგეგმის მეთოდოლოგიური სახელმძღვანელოები, რომლებიც აბსოლუტურ თანხვედრაში არის როგორც საერთაშორისო მის ანალოგებთან, ასევე ბუნებრივია შესაბამისობაშია მოყვანილი ცენტრალურ, ასე ვთქვათ, დოკუმენტთან, რომელიც თავის მხრივ ქმნის კარგ შესაძლებლობებს როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი დაგეგმარების და შესაბამისი სტანდარტების და შემუშავებული განვითარების დოკუმენტების, ასე ვთქვათ, განვითარების თვალსაზრისით. საქართველოს პარლამენტის მიერ გასულ წელს მიღებული იქნა საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული კანონპროექტი საბიუჯეტო კოდექსში მნიშვნელოვანი ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება მიწის იჯარის ან გასხვისების ან სხვა ფორმით გადაცემის პირობებში უკვე მუნიციპალური წილობრიობის ზრდას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ მიმართულებით, რასაც ფინანსური დამოუკიდებლობა ქვია. და რა თქმა უნდა, ამ ჭრილში ძალიან მნიშვნელოვანია 2019 წელს წარმატებულად განხორციელებული დღგ-ის განაწილების ფორმულის შესაბამისი შედეგები, რომელმაც შეგახსენებთ, რომ პირველივე წელს 100 მილიონ ლარზე მეტი შედეგი უკვე შემოსულობების სახით მუნიციპალიტეტებს მისცა. შთამბეჭდავი იყო გასული წელი, სადაც 86%-ით გაიზარდა. ეს დარბას იგივე დაერათ ვიდოთხო და მიმართო, რომ ყურადღებით იყვნენ და თუ კითხვები კიბერე რო კითხვებით დასმაში რამე არ გამორჩეთ, რომ მოგისმინო ყურადღებით. დიდი მადლობა, გთხოვთ გაგრძელოთ. კი ბატონო.
Kibaton. Diah. Da, ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ საუბრო 781 მილიონი ლარით მეტშემოსულობებზე და მიმდინარე წლის პროგნოზი კიდევ უფრო მაღალი არის. Ამ მიმართულებით ბუნებრივია ძალიან კარგ შესაძლებლობებს ქნის აღნიშნული ისევე როგორც ფინანსურ ასე ვთქვათ დამოუკიდებლობასთან და გაძლიერებასთან ერთად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის სასწავლო პროგრამები, რომელიც ჯამურად 5700 თანამშრომელზე მუნიციპალიტეტებში ჩაუტარდა, რაც ბუნებრივია მათი შესაძლებლობის გაზრდის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და ბუნებრივია ეს ყველაფერი გრძელდება, თუმცა ეს არის ის ნამდვილად ხელშესახები მნიშვნელოვანი პროექტები. Ისევე როგორც როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროკავშირთან ინტეგრაციაზე, ჩვენ უკვე გვაქვს ძალიან საინტერესო პრაქტიკა ევროკავშირის უკვე წევრი სახელმწიფოების არსებული სისტემების დანერგვის ჩვენთან საქართველოში იმდაგვარად, რომ წარმატებულად განხორციელებულ საპილოტე რეგიონებში ინტეგრირებული მართვის პროგრამის კვალდაკვალ უკვე გავაფართოვეთ აღნიშნული პროგრამა და აღარ არის უკვე საპილოტე რეგიონები, არის მთელი ქვეყნის მასშტაბით და რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი შემდგომში უკვე კანდიდატის სტატუსის და შემდგომი უკვე მიერთების თვალსაზრისით ჩვენი ქვეყნის მზაობის ნაწილში, მათ შორის მნიშვნელოვანია არამხოლოდ პროგრამის, არამედ პროგრამის განხორციელების და ამ გამოცდილების დაგროვება და შესაძლებლობა, რომელიც სწორედ ამ პროგრამის შედეგად მოხერხდა და შესაბამისად ეს არის ძალიან კარგი საფუძველი შემდგომში უკვე ახალი შესაძლებლობების ათვისების თვალსაზრისით, ისევე როგორც smart სპეციალიზაცია, ჭკვიანი სპეციალიზაცია, რომელიც ჯერჯერობით არის საპილოტე, ვინაიდან მიმდინარეობს იმერეთის რეგიონთან მიმართებაში, თუმცა აქაც არის ძალიან საინტერესო შუალედური ასე ვთქვათ შედეგები, რომელიც საბოლოო ჯამში კარგი საშუალება იქნება, რათა გავაგრძელო და უკვე შესაძლებლობის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით ანალოგიური კონდეს, ისევე როგორც რა თქმა უნდა სტატისტიკური სისტემები, ეგრეთ წოდებული ნაცი, რომელიც არის წმინდა ევროპული ასე ვთქვათ პრაქტიკა, ერთეულების ნომენკლატურა, რომელიც ჩვენთან უკვე დანერგილი გვაქვს და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ. ძალიან მოკლედ შევეცადე ნამდვილად, 2024 წელი კიდევ უფრო ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია ჩვენი მიმართულებით, როგორც მოგახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების დასრულება არის გათვალისწინებული და ბევრი მიმდინარე პროექტის ასე ვთქვათ გარდამტეხი წელი შეიძლება იყოს, თუმცა გამომდინარე იმ შედეგებიდან, რაც გვაქვს, ბუნებრივია ტემისტურად ვართ განწყობილი. დიდი მადლობა და მზად ვარ უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმში, ნებისმიერი თუ რაიმე საკითხი იყო, ბოდიშს მოვიხდი ერთი საკითხი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის მთასთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 260,000 ადამიანზე მეტი სარგებლობს სწორედ ამ სტატუსით, 119 მილიონ ლარზე მეტი იქნა ინვესტირებული სწორედ იმ საშეღავათო საკომპენსაციო და სხვა დახმარებების თვალსაზრისით, ისევე როგორც ფონდის ფარგლებში 57 პროექტი იქნა განხორციელებული და საკმაოდ ასე ვთქვათ დივერსიფიცირებულია ეს ტენდენცია და ბუნებრივია ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაგრძელდება ჩვენი ძალისხმევა იმის გათვალისწინებითაც, რომ ჩვენ რეალურად უკვე ასე ვთქვათ პროგრამულ დაგეგმარებაზე გადავდივართ იმდაგვარად, რომ კონკრეტული ასე ვთქვათ კონკრეტული სპეციფიკა უკვე იყოს გათვალისწინებული იმ კონკრეტულ აქტივობებში მაქსიმალურად, გარდა რა თქმა უნდა კანონით განსაზღვრული იმ საშეღავათო პირობებისა, რომელსაც ჩვეულებრივად ასე ვთქვათ 2025 წელს და შემდგომაც გავაგრძელებთ. დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ შევეცადე, ველოდები კითხვა სიამოვნებით უპასუხებ. მადლობა. მადლობთ ბატონო ირაკლი, თქო დავწადეთ და ბატონო თორსმი.